ახლა კი ინფორმაცია ტურიზმის მოყვარულთათვის კახეთში ფას დაკლებების კვირეული დაიწყო. 11 სასტუმრო ვიზიტორებს 20-დან 40%-მდე შემცირებულ ფასს შესთავაზებს. ინიციატივა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ეკუთვნის და ის არასეზონურ პერიოდში შიდა ტურიზმის განვითარებას ისახავს მიზნად. პროექტის ფარგლებში კახეთს უკვე ეწვივნენ პირველი სტუმრები, მათ შორის ჩვენი ჟურნალისტებიც. Ეს სიღნაღის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ხედია. Არასეზონურ პერიოდშიც კი ამ ადგილს ბევრი სტუმარი ყავს. Მით უმეტეს, რომ კახეთში ფასდაკლებების კვირეულია. Ახალ პროექტში რეგიონის 11 სასტუმრო ჩაერთო. Мохарулები ვართ, რომ მონაწილეობას ვიღებთ ტურიზმის ადმინისტრაციის მიერ ორგანიზებულ ამ წამოწყებაში, რომელიც კახეთის რეგიონში მიზნად ისახავს დაბალი სეზონის პერიოდში გარკვეული ფასდაკლებების გაკეთებას სასტუმროების მხრიდან. მართალია, ჩვენი სასტუმრო არც ისე დიდი არ არის და არ მოიცავს ძალიან ბევრ ნომერს, მაგრამ ფასდაკლების ფესტივალის დროს უკვე ყავდა დაახლოებით 15-მდე ოჯახი. ძალიან მოეწონათ მათაც, ჩვენთვისაც კარგი პროექტია ეს. Састумроები ორი კვირის განმავლობაში ფასებს 25-40%-ით შეამცირებენ. პროექტის მიზანი არასეზონურ პერიოდში რეგიონის პოპულარიზაცია და შიდა ტურიზმის ხელშეწყობა. ფასდაკლებებში ჩართული სასტუმროების პირველი სტუმრები, მსახიობები, ტელეწამყვანები და ჟურნალისტები იყვნენ. Უცხოელებს ეძლევა შესაძლებლობა და არა მარტო უცხოელებს, ზოგადად ტურისტებს, ქართველებსაც, რომ შეღავათიან ფასებში ჩამოვიდნენ და ათვალიერონ საქართველოს უმშვენიერესი ადგილები და მე მიხარია, რომ გარკვეულმა სასტუმროთა ქსელებმა დააკლეს ფასები და ჩვენ და ყველას მოგვეცა შესაძლებლობა, რომ დავათვალიეროთ კიდე ერთხელ ნახოთ საქართველოს უმშვენიერესი ბუნება. რატომღაც ნებისმიერი ქართველი მუდმივად ცდილობს, რომ გადატოვოს საქართველო და წავიდეს დასასვენებლად საქართველოს ფარგლებს გარეთ. მაშინ, როდესაც სავსეა ნებისმიერ ჩვენი კუთხე არაჩვეულებრივი სასტუმროებით, ძალიან კარგი სერვისით და ალბათ ხედავთ, როგორ ტერიტორიაზე ვართ. ახლა ლოპოტაზე კარგი ინიციატივაა და დროა, რომ ჯერ ჩვენი ვნახოთ კარგად და მერე უკვე ვეცადოთ, რომ სხვაგან გავიდეთ. სტუმრებს ფასდაკლებით ნომრებთან ერთად ტრადიციული კერძებისა და ღვინის დაგემოვნებას, ასევე სპა მომსახურებას სთავაზობენ. დასვენების პარალელურად სასტუმროები ვიზიტორებს საშუალებას აძლევენ ცხენებით ან ველოსიპედებით გაისეირნონ. ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადგილი კი ეს ტბა, სადაც შეგიძლია ჯერ წყლის ველოსიპედებით გაისეირნოთ, შემდეგ კი საოცარ ხედებზე ფოტოებიც გადაიღოთ. ფასდაკლების პროექტი კახეთში დაიწყო, თუმცა ეტაპობრივად საქართველოს ყველა რეგიონს მოიცავს. ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში სასტუმროებზე იქნება გამოცხადებული სპეციალური ფასდაკლება 25% და მეტი და ეს კიდევ ერთი დამატებითი სტიმული იქნება იმისათვის, რომ ჩვენმა თანამოქალაქეებმა მეტი იმოგზაურონ საქართველოს მასშტაბით. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში იმედი აქვთ, რომ პროექტი წარმატებული აღმოჩნდება და კურორტები არასეზონურ პერიოდშიც ბევრ სტუმარს მიიღებენ. ქართულმა